დაბრუნდებით სტუდიაში საავტორო რეპორტაჟით. Რამდენი ქართველი დაიღუპა მეორე მსოფლიო ომში, რატომ ამცირებს ყოფილი მოძმე რესპუბლიკების დანაკარგებს რუსეთის თავდაცვის სამინისტრო, რას ყობიან უხუცესი ვეტერანები და ქართველი სომხი და აზერბაიჯანელი ისტორიკოსები. ნახეთ ზვიად თხელიძის, ვახტანგ ლეკიაშვილისა და თამარ აქიაშვილის საავტორო რეპორტაჟი. Говорит Москва. Передаем важное правительственное сообщение. Граждане и гражданки Советского Союза, сегодня в 4 часа утра, без всякого объявления войны, германские вооруженные... მეორე მსოფლიო ომის ვეტერანები შოთა ბუაძე და გიორგი ნონიკაშვილი თითქმის ტოლები არიან. ყოფილ მეზენიტეს შოთა ბუაძეს 91 მომავალი წლის 27 იანვარს შეუსრულდება. ყოფილი ქვეითი ჯარისკაცი გიორგი გოგი ნონიკაშვილი კი 90 წლის გასულ თვეს 29 სექტემბერს გახდა. მახსოვს სამტრედის სადგურში სამი დღეს ველოდით მატარებელს, რომ წავეყვანეთ სოხუმისაკენ. გამომშვიდობეთ სამტრედიას, პერონზე გავედი და ვთქვი შვიდობით სამტრედია. აწი ვერ გნახავთ, დავიხოცებით, მაგრამ გერმანელები, ფაშისტები აქ ვერ მოვლენ თქვა. მე 10 კლასში ვიყავი, რომ გამეწვიეს ჯარში. მე ერთელწაც ის იყო, ტიფი იყო, ტიფი ჩვენთან 37 წელში მოგწამლეს. ოდა წელწადი გამიცდა მე და ერთი წლით გვიან დავამთავრე. მე რო გამიწვიეს, 10 კლასში ვიყავი. საბრძოლო ნაწლობა ორივემ კავკასიაში მიიღო. სოჭის მახლობლად განთავსებული აეროდრომის დამცველ მეზენიტეებს ნაწილში მისვლისთანავე გერმანულმა ავიაციამ შეუტია. გოგი ნონიკაშვილი კი ფაშისტ ჯარისკაცებს ჩრდილოეთ კავკასიის ფრონტზე შეებრძოლა. ყველაზე ცუდი შეგრძნება ისა გვერდზე, რომ მოგიკვდება ამხანაგი რა. გვერდზე ერთი მოგიკვდება, მეორე მოგიკვდება. რა ქვია, ეს არის ყველაზე ისეთი აი გრძნობა, რომ ვერ გამოხატავ, ვერ იტყვი რა. ისეთი რამეა, კაცი გელაპარაკება. ხო და რაღაცა მე უნდა 4-5 წუთს მე დელაპარაკები და ხმას აღარ აქცემს. და ხელ წარწყავ და აღარ არის კაცი ცოცხალი. შოთა ბუაძეს კარგად ახსოვს კრასნოდარის დაცვა. შემთხვევა, როდესაც მისმა თანამებრძოლებმა გადაწყვიტეს, რომ ის ჭკუიდან შეიშალა. მაისი თუ ივნისი იყო. ხოდა ნახე სადღაც კრავოტი იყო, ჩკინის კრავოტი და იმაზე წამოვწეგე. ძილში მომესმა ამ იმის ბატარეის უფროსის ბრძანება. დაიხურეთ კასკები. გავახილე თვალი, ცა იწვის. ახლა რისგან იწვის? ჯერეთის გერმანელებს ჰქონდათ გამანათებელი ბომბი. განათებულია ყველაფერი. ქვემეხები ისვრიან, უმბარები სკდებიან, ცეცხლი. ტყიამ ქვებიდან მიდის ცეცხლი. გამეხედა, ტყვიდან კი გამშევიყრია, ხედავ, რომ იწვის, ცა იწვის. დაღლილი ვიყავი მთელი დღე ნამუშევარ დროთხრიდით. მივედი ჩემ, სადაც ჩვენი ზვერავი დგას. ავიღე ჩემი კასკა, დავიხურე თავზე, გამობრუნდა წამევედი. პოზზე იდგა ერთი, ახლაც მახსოვს, გვარი სკლიარო იყო, ჩვენზე უფროსი კაცი იყო, დაახლოებით 50 წლის. და იმაზე ვფიქრა, თუ მეც ბავშვიო, ხვარ შეიშალა ჭკუიდან ამ უბედურებაში და მოვედი, სადა წარმოიდგინეთ, ახლა ისევ წამოვწეკი ამ კავოძე და დავწეკი და გავაგრძელებ. მოსკოვის ცრემლების არც მაშინ შეეროდა და არც ახლა შეერა. ისინი, ვინც საუკუნეს მიტანებული გოგი ნონიკაშვილისთვის და შოთა ბუაძესთვის თანამებრძოლები და მეგობრები იყვნენ, კრემლისთვის მხოლოდ სტატისტიკა გახლდათ. სტატისტიკა, რომელიც იმის მიხედვით იცვლება, თუ ვის მიყავს კრემლში პარადი. შ
7 მილიონი თქვა თავზე სტალინმა, მერე 20 მილიონზე ავიდა ხრუშოვი, 20 მილიონზე მეტი ასეთი იყო ბრეჟნევის ფორმულირება და 27 მილიონზე ავიდა გორბაჩოვი და ნუ მთლიანობაში თანამედროვე კვლევები ადასტურებს, რომ 26-27 მილიონი ადამიანი დაკარგა საბჭოთა კავშირმა ამ ომში. მეორე მსოფლიო ომში დანაკარგების თაობაზე კრემლმა ახალი მონაცემები ცოტახნის წინ გამოაქვეყნა. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ოფიციალურ საიტზე აუნაზღაურებელი დანაკარგების ჩამონათვალის გრაფაში ვკითხულობთ. მეორე მსოფლიო ომში 79,500 ქართველი, 83,700 სომეხი და 48,400 აზერბაიჯანელი დაიღუპა. ზოგად დანაკარგები როგორი იყო საბჭოთა არმიის? ეს იყო დაახლოებით მესამედი იღუპებოდა გაწვეულთა, ხო? Ну თუ ასე დავითვლით, მაშინ საქართველოდან გაწვეულთა დაღუპულთა რიცხვი დაახლოებით 200-220,000 კაცეა. აი ასე შეგვიძლია ჩვენ უხეშად გადავთვალოთ საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკიდან გაწვეულთა დაღუპულ სამხედროთა რიცხვი. თორე აი ზუსტი მონაცემის დადება, ხო, სამწუხაროდ შეუძლებელია. უნდა ითქვას, რომ დანაკარგი აისახა დემოგრაფიაზე, ეს აშკარა არის. იმიტომ რომ ჩობადობა შემცირდა. так демография ჩვენს პირდაპირ, მაგრამ სადღაც 300,000 ნამდვილად არ იქნებოდა დაღუპული, მაგრამ 79,000-იც მე მგონი ცოტა არის. სადღაც აი ამათ შუა უნდა ყოფილიყო პრო 100,000-ამდე მგონია მე პირად. კრემლის მონაცემებს სომეხი და აზერბაიჯანელი მკვლევარებიც არეთანხმებიან. ბერლინის თავისუფალ უნივერსიტეტთან არსებული პოლიტიკური კვლევების ინსტიტუტის დამოუკიდებელი მკვლევარი ჰეიდარ მირზა აცხადებს, რომ ოფიციალური მოსკოვი მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებას მხოლოდ სლავების გამარჯვებად წარმოჩენას ცდილობს. ფიქრობ, ამას შეგვიძლია მოკლე სახელი დავარქვათ. რუსეთს სურს გამარჯვებას სლავური გარეგნობა ჰქონდეს. ეს საკუთარი ისტორიისადმი ნაციონალისტური, შოვინისტური მიდგომის ნათელი მაგალითია. ისტორიის დამახინჯებაა კრემლის დღევანდელი კონიუნქტურის გათვალისწინებით. სომხეთში გვაქვს ხსოვნის წიგნი, რომელშიც ყველა იმ თანამემამულის სახელი და გვარია შეტანილი, ვინც მეორე მსოფლიო ომში დაიღუპა. თითოეულ ტომში დაახლოებით 35-40,000 გვარი და სახელია. ჩემთვის უცნობია, რა საქვეყნებს რუსული მხარე, რამდენად კომენტარის გაკეთება გამიჭირდება. მეორე მსოფლიო ომში დანაკარგების თაობაზე ქუჩის გამოკითხვამ ძალიან საინტერესო შედეგები მოგცა. რესპონდენტთა უმრავლესობას მეორე მსოფლიო ომში დაღუპული ქართველების რაოდენობის დასახელება უჭირს. ან მისხელთ არსებულ მონაცემებში ეჭვიეპარება. თქვენი აზრით, რამდენი ქართველი დაიღუპა მეორე მსოფლიო ომში? მე არ ვიცი. მეორე მსოფლიო ომში უამრავი. პროცენტულად გაცილებით მეტი ვიდრე სხვა რესპუბლიკის წარმომადგენლები. მონაცემებით 300,000. სინამდვილე რამდენია რა ვიცი. სავარაუდოდ მილიონამდე შეიძლება რომ ასულიყო, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ძალიან ბევრი იღებდა მონაწილეობას. შოთა, ჩემთან არიან სტუმრები და ამიგრძალეს სარსათქეა. 92 წლის იოსებ ტუხაშვილი ჩვენ ძველ ნაცნობთან შოთა ბუაძესთან საუბრობს. მათ ერთმანეთი ომის შემდეგ თბილისში გაიცნეს. იოსებ ტუხაშვილი უფროსი ლეიტენანტია და გამოჩენილი მამაცობისთვის რამდენჯერმეა დაჯილდოვებული. დღესაც კარგად ახსოვს პირველი ბრძოლა. იქიდან ისმის დავიჭერი, მოვკვდი და ვიდა პატრონი ყველა შენთანაც უნდა უშველო, ხო, ვერაც უშველი შენ ახლა. მაშინ მე ვიყავი კონკავშირელი. მაშინ ჩვენი პარტიის პოლიტგანყოფილების მუშაკები გვეუბნებოდნენ. თქვენ თუ ჩავარდებით, დაგხრეტავენ. ან ეხლა ვფიქრობდი, დავხიო თუ არა ეს კონკავშირული ბილეთი. როგორ მოიქცე? რაღაცნობა და მაშინ ვერ აღზრუნობ. ძალიან ეს ომი ხალხთან სასაკლაოა, ხო, ძალიან ძნელია. ვეტერანები ომის დამთავრებას ერთნაირად იხსენებენ. საღამო, სიჩუმე და მოულოდნელად ამტყდარი სროლა, როცა თავდაპირველი შიში უზომო სიხარულმა შეცვალა. 1945 წლის 8 მაისი დაღამდა, 9-ში მორიგევარ, ჩემი ბატარეა მორიგევობს. და გადმოცენ ტელეფონოგრამით, რომ ლომი დამთავრდა. ლომი დამთავრდა და გავხსენით მაშინათე ცეცხლი, გამეხინა, აღსანიშნავად. ჩვენი ბატარეის უფროსი ეძინა მიწურში. და რომ გაიგო ეს ხმა, გამოვარდა რა ამბავი აქვს და იმას ეგონა გერმანელი თვითნაირი დაგვესხა თავს. იქნებოდა დაახლოებით არ მახსოვს რომელი საათი, უკვე დაბნელებული საღამო იყო და ჯერ არ გვეძინა და არაფერი.
და უცბად გავიგეთ, რომ ვიღაცამ ფანჯრიდან გამოყო ვინდოვკა და გაისროლა. ამას მოყვა ისეთი სროლა, რომ გეგონებოდა ჩაჩამოინგრაო. რაშია საქმე, რაში და იგი გავიგეთ, რომ ომი დამთავრდა. მეორე მსოფლიო ომი 70 წლის წინ დასრულდა, თუმცა კრემლი საბჭოთა რესპუბლიკების გამარჯვებაში შეტანილ წვლილს ეჭქვეშ აყენებს. დაღუპულებისა და უგზო-უკვლოდ დაკარგულების სტატისტიკა კი იზრდება, თუმცა უკვე სულ სხვა ომების და ფრონტების ხარჯზე. ზოგიერთი ამ ციფრებიდან საერთაშორისო ტრიბუნალის ინტერესის საგანიც გახდა. ასეთ იყო 20 ოქტომბრის 20:30, მე მაკაც ინცაძე ვარ, თქვენ კი რამდენიმე წუთში ყველაზე გემრიელი კომედია მზარეულები გელოდებათ. ერთმანეთს შეხვდებით ხვალ 20:00-სა და 30 წუთზე. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ დროებით.